ბავშვობიდან მიყვარდა ჭხირკედელაობა და ძალიან მიყვარდა ურთიერთობა თვითონ ხელსაწყოებთან. ამ ვიდეოს მიზანი ის არის და შემდეგი ვიდეოებისაც, რომ მე გაგაცნოთ ჩემი თვალით დანახული ხარისხიანი პროდუქტები. პირველი სტუმარი იქნება ინკო, რომელიც ავარჩიეს სრულიად შემთხვევით. ლუდის მაღაზიაში მქონდა ჩელენჯი, რომ ჩემთან მოსული მომხმარებელი შემეჯიბრებოდა ჩემივე ჭვალსახრახნისში, მისი ჭვალსახრახნისი ერთმანეთს როგორ მოუგებდნენ. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო გამოდგა ეს შეჯიბრი და აქედან გაჩნდა ჩემთან ინკო, რომელიც ოფიციალური დისტრიბუტორით საქართველოში ყავს. ნახოთ ახლა ჩემს ინკოს რა პოზიციები მოყვა და რატო ავარჩიე თან ამასაც პროცესში გეტყვი. ამ კონკრეტულზე არჩევანი შევარჩიე, იმიტომ რომ ძმაკაცივით გადახავ ხელს და წაიღებ სადაც გინდა, ძალიან კომფორტულია გადასაადგილებლად. 96 აქვს ნიუტონი, 4 ამპერიანი აქვს ელემენტი, 2 ამპერიასთან შედარებით ორჯერ მეტხანს გაგიძლებს და დარტყმის ეფექტი აქვს ბეტონს, ბლოკს, აგურს თავისუფლად გახვრიტავ ამ კონკრეტული შურუპავიორტით. ნახოთ შიგნით რა დევს. თავისი საგარანტიო, რომელსაც ვადა გავუვიდა, თუმცა ჩემი მჭვალსახრახნისი მედგრად დგას. არ ნებდება. ასევე ინსტრუქცია შეიძლება მანამ გამოიყენებ, უნდა წაიკითხო, მაგრამ რო არ დაგჭირდეს ამის წაკითხვა, ამ ვიდეოს უნდა ესეთი სამაგრების კომპლექტი მოყვება. პირველი რკინა, ახლოს მოდი. აი ეს პატარა რკინა, უნდა ჩავიდეთ ოდნავ მაინც. როგორც თქვი, თუ ბასრი თავი აქვს, განკუთვნილია ხეზე, რკინაზე, პლასმასზე და სხვა მსგავს შედარებით მარტივად გასახრეთ პოზიციებზე. რკინასთან მუშაობის შემთხვევაში აუცილებლად თანაბარი ტემპით უნდა ვამუშაოთ, ძალიან სწრაფი რეკომენდირებული არ არის, იმიტომ რომ დაბლაგდება და სხვა გვერდით მოვლენებით შეიძლება გაწყდეს და ასე შემდეგ. ასე რომ ვამუშავებთ ნელა. აბა ვნახოთ. ბოლომდე რო არ ჩავიდე, უკვე ეთყობა რა დონეზე გახვიდა. იგივე სვერლოთ შეგვიძლია ასევე ხეზე დამუშავება. ხის შემთხვევაში ახლოდან მოდი აჩვენე. ხეს ძალიან მარტივად ხვიტავს. ბეტონი, ბლოკი, აგურის შემთხვევაში თავ აქვს უსვლით, ახლოდან აჩვენე ეს თავაკი. რო არ გაგვიფუჭდეს, ეს არის მსგავსი თავაკი, ასეთ კონსტრუქციაზე სამუშაოდ. მოდი ახლოს ახლა ვაჩვენოთ პროცესში როგორ ხვიტავს. ესეთი იდეალური ნახრეთი გაგვიკეთა. ამ კომპლექტს მოყვა ერთი ელემენტი 4 ამპერიანი, როგორც თქვი, თავისი დამტენი და მთავარი შურუპავიორტი. ძალიან მარტივი გამოსაყენებელია, თავისი განათებაც აქვს, პირები ძალიან მარტივად ურეგულირდება, მარტივად გადართავ მხოლოდ სვერლოს რეჟიმში, მხოლოდ შურუპების დაჭერის რეჟიმში და დარტყმითი ძალა აქვს ასევე. სიჩქარეებიც აქვს 22. ამ ჭვალსახრახნისით მე ვარ კმაყოფილი. ძლიერია, გამძლია, დიდი ხანი ძლებს თვითონ ელემენტი. ის ადამიანი, რომელიც ან გიფსოზე მუშაობს, ან ხეზე მუშაობს და ყოველდღიურად უნდა გამოიყენოს, მე არ ურჩევდი, იმიტომ რომ მძიმეა და დიდი ხანი გამოყენების შედეგად ხელის დაგეტირთება და შენც მოგვეზრდება. თუმცა ჩემლაირად ვისაც უყვარს ჭხირკედელაობა და უყვარს სახლის საქმეები, იმ ადამიანისთვის იდეალურია. ასე რომ მე გირჩევ, რომ შეიძინო სადმე დადიხარ, მანქანას ჩააგდებ, წაიღებ ნებისმიერ წერტილში.